ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ქუთაისში გუბა სანიკიძე გორისუბნის მოსახლეობას შეხვდა და მათ საყოფაცხოვრებო პრობლემებს გაეცნო. გორისუბნელებმა ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ უკმაყოფილება გამოხატეს. კერძოდ, მათი თქმით, გორის დასახლებაში მოუწესრიგებელია წყლისა და კანალიზაციის სისტემები. დახეთქილი მილების გამო კი ხშირად ფეკალური მასები სასმელ წყალს ერევა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ქუთაისის მერია ამ პრობლემების მოსაგვარებლად არაფერს აკეთებს. ფაქტიურად ეს უბანი არის ეკოლოგიური კატასტროფის ზონა. სამწუხაროდ მარტო ეს უბანი არ არის ამ დღეში, მთელი ქუთაისის მასშტაბით ძალიან ბევრ ადგილზე ვაწყდებით ჩვენ ამ პრობლემას, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ ძველ ქალაქში, სადაც კომუნისტების დროის შემდეგ საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა. დასავლებ წყლებს ყიდულობთ. არა გვაქვს ბავშვებს, ვერ ვასმევ ამ წყალს. წყალი შემოგდის სახლში. პლოშადი ჩამინგრია. სახლში შემომდის ფაქტიურად წყალი და მომსვარია ყველაფერი. კანალიზაცია აქ არ არის. არაფერი არ არის აქ, აბსოლუტურად.